ვარ ბერძენიშვილის რუსეთის ეროვნული სააგენტოს აჭარის სამართლოს უფროსი ინსპექტორი. შეგიძლიათ მოგვიწანდეთ, შემოგვიერთდეთ. Да упорствовать висаоброт этикетირების შესახებ რა რეგულაციები არსებობს და ზოგადად ატომარის მნიშვნელოვანი ეთიკეტი. Да შეგვიძლია პირველად ქალბატონ თამარ ზუსტად ამ კითხვით მოგმართოთ, რა ტიპის დოკუმენტია ეთიკეტი და რის შესახებ იძლევა ის ინფორმაციას. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ეს არის მომხმარებლისათვის სურსათის შესახებ ინფორმაციის მიწოდების თაობაზე ახალი რეგლამენტი 301, რომელიც გამოიცა 2016 წლის 16 ივლისს, თუმცა ამ ხანებში არის გარდამავალი პერიოდი და შესაბამისად ჯერჯერობით ამოქმედებამდე კიდევ დაგვრჩა რამოდენიმე თვე, კერძოდ 1 სექტემბერს ამოქმედდება. თუმცა მაყურებელ შევახსენებ, რომ ეს არ არის ახალი დოკუმენტი, ან ეს არ არის პირველი დოკუმენტი, რომელიც ეტიკეტის და ზოგადად ინფორმაციის მიწოდების შესახებ გვაქვს. მანამდე მას უცხოდა წინ რამოდენიმე დებულება, რეგლამენტი, მათ შორის ერთ-ერთი მთავრობის დადგენილება, რომელიც მოქმედია სანამ 301 ამოქმედება, 451 დადგენილება, ეს არის ეტიკეტირების წესის შესახებ დადგენილება, რომელიც გამოიცა 2013 წლის 31 დეკემბერს. კი, ასეთი ეტიკეტი რა ინფორმაციას აერთიანებს, ძალიან მოკლედ რო გითხრა და შემდეგ უფრო დეტალურად ვცელ კითხვებს შეიგნო. კი ბატონო. ახალი რეგლამენტი გაცილებით მეტი ინფორმაციის მომცველი იქნება მომხმარებლისათვის და ძალიან კარგი ინფორმაცია და ტევადი ინფორმაცია იქნება. რა შეეხება ძველ ეტიკეტს, აი თქვენ აღნიშნეთ, შედიხართ და ნახულობთ, რომ არ არის თქვათ ვადა და ან ისეთი შრიფტით წერია, რომ თქვენთვის გაუგებარია, ეს რეგლამენტი უკვე დიდი ხანია მოქმედებს, ამაზე საჯარიმო სანქციები არსებობს. თუ თქვენ ასეთ შემთხვევას ნახავთ, სადაც არ იქნება გარკვევით და ანუ ზედაპირზე დამზადების თარიღი ან შენახვის და ან შენახვის პირობები აღწერილი, შესაბამისად შეგიძლიათ მიმართოთ სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელს. დიახ, ქავთო თან, თქვენ თქვით, რომ შესაძლებელია აი მარიამაც როგორც შენ მითხარი, ძალიან პატარა შრიფტით იყოს, რადგანაც ამოკითხვა ფაქტობრივად შეუძლებელია. ჩვენ გვაქვს რამდენიმე კადრი, სადაც შეგვიძლია მაყურებელს თვალთვალივ უთხრათ რაზე გვაქვს საუბარი უკეთ აღქმისთვის, აი ამ პრობლემის. და ქალბატონ თამარ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, აი რა სახის დარღვევა შეიძლება იყოს მოცემულ ეტიკეტზე. აი ველოდები ჩვენ ფოტოს. აი ხედავთ, შეგიძლიათ თან მე განვმარტავ ახალი რეგლამენტით რა შეიცვალა, რომელთან დაკავშირებით. აი ხედავთ, ჩვენ ეს რამდენიმე პროდუქცია, აი ზომებთან დაკავშირებით რა შეიცვალა, ესე გითხრათ და რა არის საერთაშორისო სტანდარტი. კი ბატონო. და ვის ინტერესებს შეიძლება იყოს აი ეს მცირე შრიფტი ან გაურკვეველი ისევ და ისევ წარწერა? ეს ისე და ისევ შესაძლებელია იყოს არაკეთეს სინდისიერი ბიზნეს ოპერატორების ინტერესი, თუმცა 1 სექტემბრიდან 2019 წლის 1 სექტემბრიდან ჩვენ გვექნება ზუსტი შრიფტის, ესე იგი ზომა განსაზღვრული, ეს არის 80 სანტიმეტრ კვადრატზე მეტი ზედაპირის მქონე ფართობის სურსათისათვის 1.2 მმ არანაკლებ და ეს არის საკმაოდ კარგი ზომა ჩვეულებრივი მხედველობის ადამიანისთვისაც არის ძალიან კარგად დასანახი. თუ 80 სანტიმეტრ კვადრატზე ნაკლებია, ანუ სურსათის ზედაპირის მოცულობა, მაშინ 0.9 მმ და იქ არის კიდევ რამოდენიმე კატეგორია. თუ 25 სანტიმეტრზე კიდევ უფრო ნაკლებია, ანუ 10 სანტიმეტრ კვადრატიდან 25 სანტიმეტრ კვადრატამდე 0.9, მაგრამ აქ ენერგეტიკული ღირებულება არ არის სავალდებულო რომ მიეთითოს და 10 სანტიმეტრ კვადრატზე პატარა ზედაპირი თუ არის სურსათის შეფუთვის, ამ შემთხვევაში აუცილებელია მითითებული იქნეს ალერგენი ან მომატებული მგრძნობელობის ნივთიერება, რა თქმა უნდა დასახელება, დამზადების თარიღი და ნეტო, ანუ სუფთა წონა. დიახ, შემეკითხოს ამ გადავალთ, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ დარგი სპეციფიკურია, ესე ჩვენ საუბრობთ, ბევრი ინფორმაცია საჭირო. მერსი კორპსია ჩვენი პარტნიორი, რომელიც ინფორმაციულად გვამარაგებს, შეიძლება ითქვას და რიგ საკითხებზე კონსულტაციას, ესე ვთქვათ, გვიწევს და შემდეგ კითხვა შეიძლება. და ახო საინტერესოა ძალიან, ქალბატონ თამარ, ანუ ხშირად არის ესეთი ინფორმაცია მოცემული ეტიკეტზე, რაც შეიძლება რეალობას არ შეესაბამებოდეს და ეს რამდენად შეიძლება ითვლებოდეს კანონ დარღვევად. აი მაგალითად სამკურნალო თვისებების მატარებელი ან რაღაცას განკურნოს. შეთანხმებით ეს უნდა იყოს აუცილებლად ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შეთანხმებული და აპრობირებული და ასე შემდეგ. თუ მაგალითად ეკოლოგიური ეკოუწერია იქ ეკოლოგიურ პირობებში და ბიოწარმოების პირობებში დამზადებული, ნებისმიერი აი ესეთი აღმატების ხარეში ან სახელის მინიჭება ან რაღაც ფანტაზიის ნაყვები ან თქვათ სამკურნალო თვისებების მინიჭება, როცა მას არ გაუულია შესაბამისი ესე იგი სერტიფიცირება, რა თქმა უნდა დაუშვებელია და ეს დაიჯება კანონით.
Тиха, შემდეგ საკითხი არის ისიც, რომ ჩვენი ბაზარი შეიძლება ითქვას გაჯერებული იმპორტული საქონლით. Აი ამ შემთხვევაში ხშირია, თუნდაც ბიზნეს ოპერატორებს ევალებათ შესაბამის ზომის ეტიკეტი დატანება. Აი ამ შემთხვევაში რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ, ვის ეკისრება პასუხისმგებლობა, თუ იმ შემთხვევაში მოხარებელი აღმოაჩენს ძალიან პატარა შეფს ვერ ამოიკითხავს, აი ამ შემთხვევაში რა მექანიზმები გაქვთ კონკრეტულად? Როგორ უნდა ვთქვათ საზღვარზე თუ მოწდება, რომელ პერიოდამდე შემოტანილ ვთქვათ პროდუქტს აქვს ვადა, რომ აი ამ ფორმით იყოს და შემდგომ პერიოდში თუ შეიძლება ვითარება ისედაც მომხმარებლის ინტერესის დაცვის გასამჯობს. აუცილებლად შეიძლება, აუცილებლად შეიძლება, თუმცა შევახსენებ მომხმარებელს, რომ დღესდღეობით ის რაც კანონი რაც ფარგლებშიც ჩვენ მოქმედებ და გავცემთ ადმინისტრაციულ სამართალდაღოს ოქმებს, ეხება იმას, რომ აუცილებლად იმპორტირებულ პროდუქციაზე უნდა იყოს ქართული ინფორმაცია. შესაძლებელია გადმოკვეთოს საზღვარი დასაწყობ მაგრამ საბოლოო მოხმარებლისათვის განკუთვნილ სურსაზე აუცილებელია და კატეგორიულად დაუშვებელი არ იყოს ქართული ინფორმაცია. ეს უნდა იყოს ნებისმიერი ქართველი მოხმარებლისთვის ადვილად წასაკითხი და გასაგები. კაფიო შრიფტით. ქალბატონ თამარ, ამ თემის შესახებ თუ შემოსულა თქვენთან ხალხაზე ზარები მოხმარებლების მხრიდან და თუ დაუფიქსირებიათ კონკრეტული დარღვევა ან თარიღი, რომელიც არ იყო დატანებული ან იგივე დამატებითი ინფორმაცია. მოგახსენებთ, რომ ნაკლებად არის ეტიკეტირების დარღვევის შესახებ ინფორმაცია შემოსული, თუმცა ამ ბოლო დროს ჰქონდა ასეთი შემთხვევა და ძალიან ყურადსაღები და მინდა რომ მომხმარებელმაც გაითვალისწინოს, იყო გარკვეული დიდი შეფოთვიდან აღებული სხვადასხვა კატეგორიის სურსათი, რომელსაც არ ჰქონდა არანაირი ინფორმაცია, ანუ დაფასოებული სურსათი ადგილზე, ანუ დიდი შეფოთვიდან დაფასოებული ადგილზე, პატარა შეფოთვებში და არ ჰქონდა არანაირი ინფორმაცია. აღმოჩნდა, რომ ეს სურსათი შემდეგ ოჯახში მიტანისას მოხდა მოწამლის გახდა მოწამლის საფუძველი, შემოვიდა ცხელხაზე შეტყობინება, ჩვენ გავედით ადგილზე და დაფიქსირდა, რომ აი დიდი შეფოთვის შეფოთვაში არსებული სურსათი, რომელიც გადმოტანილი იყო უკვე სარეალიზაციო დაღზე, იყო ვადაგასული და შესაბამისად არ იყო შენარჩუნებული შენახვის შესაბამისი პირობები. აქედან გამომდინარე, მომხმარებელი კარგია თუ დააკვირდება შეფოთვას, თუ არ არის სურსათი შეფოთული, მოითხოვს მის შესახებ ინფორმაციას. ეხლა ხო თამარ, კარგია, როდესაც მომხმარებელი აკვირდება და საკუთარ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის საკითხშიც თქვენ მოგმართავთ, თუმცა თქვენ როგორც ორგანო, სახელმწიფო ორგანოს გაქვთ ვალდებულება პერიოდული მონიტორინგი აწარმოოთ, რამდენად ხშირად არის მიმდინარეობს ეს მონიტორინგის პროცესი და მომხმარებელსაც ვინც არ იცის, თქვენი ცხელი ხაზია, ისიც უთხრათ, თუმცა ჯერ აი კონტროლის მექანიზმებზე ვისაუბროთ ძალიან ცოტა. აუცილებლად ჩვენ გვაქვს მინისტრის ზანებით გათვალისწინებული გეგმა, წლის გეგმა, რომელიც დაახლოებით 800-მდე ობიექტის გეგმურ შემოწმებას მოიცავს. ამას ემატება არაგეგმური ინსპექტორების რაოდენობა, გვაქვს კიდევ დოკუმენტური შემოწმება, ზედამხედველობა, ნიმუშის აღება და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში რამოდენიმე ჯგუფი მთელი რეგიონის მასშტაბით, რომელიც მოიცავს 5 რაიონს, ყოველდღიურად ვაწარმოებთ რომელიმე სახის კონტროლს. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია ყოველდღე ვერ მოიცავთ დაუშვათ მთელი ქალაქი ან მთელი რეგიონი, მაგრამ შეძლებს დაგვარად რაღაც პროცენტს ვითვისებთ. ქალბატონ თამარ, საინტერესოა აი ახალი რეგულაციების შესახებ ინფორმაციის გავრცელებისთვის ძირითადად რა საშუალებებს მიმართავთ? არის რაღაც შეხვედრები, თუ ეს არის მხოლოდ მედია საშუალებებით ინფორმაციის გავრცელების ხერხი? აი მადლობა, კარგი შეკითხვა. რამოდენიმე ტრენინგი ჩატარდა აი თუნდაც ახალ რეგლამენტთან დაკავშირებით აჭარის რეგიონში. ჩვენ მოვიწვიეთ ყველაზე მსხვილი კომპანიები, დისტრიბუტორები, გადამზიდავები, ბიზნეს ოპერატორები, სასკვების ობიექტები, სასტუმრო სკოლები, ბაღები, შეძლებს დაგვარად ორჯერ გამართა ასეთი ფართომასშტაბიანი ტრენინგი. ჩამოსული იყო ჩვენი ხელმძღვანელობა, დეპარტამენტის წარმომადგენლები, მათ შორის ქალბატონი, რომელმაც თვითონ ამ რეგლამენტზე იმუშავა და შესაბამისად აი ამ ტიპით მივაწოდეთ ინფორმაცია მომხმარებლებს. გარდა ამისა, ყოველი სახელმწიფო კონტროლისას ხდება ამ ინფორმაციის მიწოდება ასევე ბიზნეს ოპერატორებზე. არსებობს ჩვენი ვებგვერდი, სადაც არის სახელმძღვანელო მომხმარებლისთვის და მათ შორის ბიზნეს ოპერატორებისათვის და რა თქმა უნდა თქვენს გვეხმარებით ტელევიზია. ეხლა ქალბატონ თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ შემდეგი. აი დაახლოებით რა სახის პროდუქციაზე გამოიკვეთება ყველაზე ხშირად დარღვევა, თუნდაც ეტიკეტირების და არა მხოლოდ თქვათ უნებლობის თვალსაზრისით, რა არის ეს პროდუქცია, თქვათ ხორცი, თევზი, რა მიმართულება, კარაქი ასე შემდეგ. და რა სახის დარღვევა? ხო და რა სახის დარღვევა, რა თქმა უნდა. ძირითადად მაინც ეს ალბათ ეხება გლეხური წარმოების სურსათს, რომელიც იყიდებს, შესაძლებელია გაიყიდოს ეტიკეტის გარეშე. აქვე დავწერ, რომ ჯერჯერობით გლეხური წარმოების და
ფიზიკური მიწარმის წარმოებული პროდუქტი, ფიზიკური პირის მიერ წარმოებული პროდუქციაზე ჯერჯერობით კონტროლის მექანიზმი ვერ ხორციელდება, თუმცა თუ ის მოთავსებულია უკვე ბიზნეს ოპერატორთან დაღლზე, შესაბამისად ჩვენ თხოვთ აუცილებლად ინფორმაციას, მაგალითად ყველი დაუშვათ, ვისგან არის მიღებული, როდის არის დამზადებული, ვინ არის მწარმოებელი ფიზიკური პირი, ეს აუცილებელი ინფორმაცია მიკვლევადობისათვის, რომ გავსაზღვროთ შემდეგში საიწავიდეთ. დიახ, ჩვენ საუბრობდით რძის ფქვილისგან იყო დამზადებული ყველი თუ ნატურალური რძისგან ერთ-ერთი გაცემა იყო. და აუცილებლად ცხელი ხაზით შევახსენოთ მაყურებელს, როგორ მოგვართო. 15 არის ცხელი ხაზი, ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლია დაგვირეკოს და ჩვენ არც ერთ ზარს არ დავტოვებთ რეაგირების გარეშე. და აი ქალბატონ თამარ, ბოლო კითხვასაც დაგისმევთ. ახლდება ტურისტული სეზონი და განსაკუთრებით სწორედ ამ სეზონზე არის გარემოვაჭრეები, როდესაც გარეთ გვთავაზობენ სხვადასხვა სახის პროდუქციას და შეიძლება იყოს გარკვეული სახის დარღვევები, რისკი. რა რჩევები გექნებათ ჩვენი მაყურებლებისთვის, თანაქალაქელებისთვის, როგორ შეიძლება აიცილონ თავიდან სხვადასხვა სახის ტურისტებისთვის, ვინც ქართული ენა იცის? მოკლედ გისმენთ. კი ბატონო. პირველ რიგში აუცილებელია, რომ არ შეიძინონ პროდუქცია ღია სივრცეში, ან ისეთ სივრცეში, სადაც პასუხისმგებელი შეიძლება მეორე დღეს აღარავინ აღარ დახვდეს, ან ქუჩაში შეძენილი პროდუქციისგან, რა თქმა უნდა, თავი უნდა შეიკავონ, აუცილებლად დააკვირდნენ სანიტარულ ჰიგიენურ პირობებს, რა პირობებშია სურსათი განთავსებული, შენახვის ტემპერატურულ რეჟიმს, იმიტომ რომ ზაფხულში ძალიან მნიშვნელოვანია ტემპერატურულ რეჟიმის კონტროლი, მათ შორის განსაკუთრებით მალფუჭებადი ცხოველური საკვებისათვის. ნუ შეიძინენ მანდამაინც კრემიან დამცხრებს ზაფხულის პერიოდში, შეიძინონ ხორცი დახურულ დაწესებულებაში, სადაც იქნება განთავსებული სამაცივრე დანადგარში, შესაძლებელია მომხმარებელმა ტემპერატურაც კი დაინახოს, რა ტემპერატურაზეა ხორცი განთავსებული, იმიტომ რომ თითქმის ყველა მაცივარს უკვე ტემპერატურის ზომი ხელსაწყოები აქვს და შესაბამისად შეუძლია თვალნათლივ დაინახოს ხორცის ტემპერატურა, მაგალითად არ უნდა აღემატებოდეს 6 გრადუს, ასევე ყველის რძის პროდუქტების, და რა თქმა უნდა იყოს დახურული სივრცე და არ უნდა იყოს ღია სივრცე. დიახ, ქალბატონ თამარ, ძალიან დიდი მადლობა ამ რჩევებისთვის. ჩვენს გავითვალისწინებთ, შევეცდებით ყოველ შემთხვევაში.